გამარჯობა, ჩემო სიხარულო. გამარჯობა. მოდი, ჩემო სიცოცხლე. შენ გენაცვალე, მე შენ გეგონა მივლინებაში რომ ვიყავი დამავიწყდებოდა შენი დამატებით და ვერ მოგილოცავდი, მოდი გაკოცო, შენ გენაცვალე. არა. გილოცავ დამატებით დღეს. ხარე. 100 წელი მომელოცოს კიდე შენთვის და ჩემი სიმბოლი არ გაგეგონოს, რა თქმა უნდა, და მომისმინე, შენ რა გეგონა, რომ მე ვერ მოვასწრებდი? არა. მაღაზიაში არა. ჩემი საყვარელი ღვინო წამოგიღე. შენ გენაცვალე. შენ გენაცვალე. მე მოდი წამოგიღე ჩემი საყვარელი. ეს რა? ეს ვიყავი აქ მოსული და არ მახსოვს? აი ახლა მოიყვირებ, ჩემო ჭიჭიკუნა. ვიცოდი რომ მოხვიდოდი და მომილოცავდი დაბადების დღეს, მაგრამ ვიფიქრე მეთქი დააგვიანდება, მაღაზიაში გამოვლას ვერ მოასწრებს თქო და აგერა მე ვიმარაგე. ვინმე ხო იცი რა ფერი მიყვარს? შენთან ერთად ჯოდინში გურჯღნაობა მე და თან რომ მოწრუპავ ღვინოს ერთად, ე? ცუდი არაფერი მაფიქრებიო თქო, ხო? ეგ რამ გაფიქრებია, ჩემო სიყვარულო? შეგენაცვალე, ჩემო სიხარულო, შენ რა გეგონა, მარტო ღვინოს გაგმარებდი მე? კიდე რა მომიტანე? მოვასწარი, კიდე გამომიარე იქ ტკბილეულობის მაღაზიაში და შენი საყვარელი ბომბონერიც მოგიტანე, ჩემო ტკბილო და მურაბა გოგო. შეგენაცვალე მე. დაჯექი, ჩემო სიცოცხლე. დავჯდები. ეს რა არის, ქალო? რა გაყვირებს ახლა? ეს რა არის? ეს საიდან აღმოჩნდა? აქ მეორე გამნაირი. აი ახლა ხო გითხარი რომ ვიცოდი რომ მოხვიდოდი და მომილოცავდი დაბადების დღეს, მაგრამ მეგონა რომ მეთქი ვერ მოასწრებს მაღაზიაში გამოვლას ხო და აგერა ბომბონერიც მოგიმარაგე. ხო იცი? რა ფერ მიყვარს შენთან ერთად ლოგინში ბურჯღნაობა და თან ამას რომ კი გაჭა. შენ ცუდი არაფერი მაფიქრებიო თქო, მე გეუბნებიო, ხო იცი რა გაგამარეული ეჭვია. აი ახლა რატო უნდა იეჭვი, ანუ ახლა მართლა რა. გამარჯობა. ნაზიგია. რაც ხაიმერი სიტუაცია ახლა ქანა. წავალ მე და მერე მოვა. ხო? კა. აი. გადაზარდებოდით. რა ღვანდის? ვინ არის ქალო ეს კაცი? კაი ახლა. ვინ არის ქალო ეს კაცი? კაი. ვინ არის ეს კაცი თქვა ქალო ვინ? კაი ახლა რა გაყვირებს და რას ეჭვიანო? მეგონა რომ დაგაგვიანდებოდა მოსვლა და აგერა მე ვიმარაგე. შენ ქალო მე ხო გეუბნები რა გიჟი და გაზარებული ეჭვიანი ვარ, ხო იცი ვინ არის ეს კაცი თქო რო გეკითხე? კაი ახლა კაი. რა გაქვს საეჭვიანო და რას ირევი? რამდენი გზააბნეული გეივლის და გამეივლის ყველაზე ხო არ უნდა იეჭვიანო ჩემო სიყვარული. მე ხო იცი რა ფერ მიყვარს შენთან ერთად ლოგინში ბურჯღნაობა. ადექი და წამოდი ჩემთან ერთად. არა, შენ გიხუტუნე. იცოდე ხო იცი მე რა გიჟი და არ გაქვს შენ სანერვიულო და საეჭვიანო. ველური რო ვარ ხო იცი? ვიცი.